შ.პ.ს მენეჯმენტ სერვისს გასართობ კომპლექს ციცინათელას მართვის უფლება ჩამოართვეს ცენტრის ახალ დირექტორად გურიის გუბერნატორის მოადგილე ლაშა აფაქიძე დაინიშნეს. ეკონომიკის სამინისტრო მენეჯმენტ სერვისს დავალიანებების გადაუხდელობასა და ვალდებულებების შეუსრულებლობაში ადანაშაულებს. კომპლექს ციცინათელას მენეჯმენტ სერვისის მმართველობის პერიოდში დიდი ოდენობით საგადასახადო დავალიანება დაუგროვდა, რომლის გადავადებაზე შემოსავლების სამსახურს რამდენჯერმე მიმართა. ამან დაგვარწმუნა მართველის მიერ საკუთარი მოვალეობის არაჯეროვნად შესრულებაში. ნათქვამი ეკონომიკის სამინისტროს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ ეკონომიკის სამინისტროსა და მენეჯმენტ სერვისს შორის ხელშეკრულება 2011 წლის 11 მაისს გაფორმდა. ამ ხელშეკრულებით კომპლექსი ციცინათელა მენეჯმენტ სერვისს 49-წლიანი მართვის უფლებით გადასცეს. სანაცვლოდ მართველ კომპანიას სახელმწიფოსთვის თვეში 3000 ლარი უნდა გადაეხადა. გარდა ამისა, პირველი სამი წლის განმავლობაში ციცინათელაში მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა ჩაედო.